გამარჯობათ, დღეს წარმოგიდგენთ მესამე გადაცემას სამეგრელოს ისტორიის ციკლიდან. როგორც მოგეხსენებათ, კოლხეთის სამეფოს არსებობა დასრულდა ქრისტეს შობამდე პირველი ათასწლეულის მიწურულს. ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში კი ახალი რელიგია ქრისტიანობა გავრცელდა. ქრისტეს ჯვარცმის შემდეგ მისი მოციქულები შეუდგნენ მისიას გაევრცელებინათ ახალი რწმენა მთელ მსოფლიოში. მიუხედავად მწარე ბრძოლებისა და დევნისა, ქრისტიანობამ საბოლოოდ იპოვა გზა ბევრ რეგიონში, მათ შორის რომის იმპერიაშიც. რომის ქრისტიანობაზე გადასვლა გადამწყვეტი ეტაპი იყო რელიგიის ისტორიაში. ქრისტიანული რომი გახდა ძლიერი ძალა, რომელმაც გააძლიერა ქრისტიანობის, როგორც ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი რელიგიის სტატუსი კაცობრიობის ისტორიაში. საინტერესოა, რომ ქრისტიანული ტრადიციის თანახმად ქრისტეს სამივე მოციქულმა, ანდრია პირველწოდებულმა, სიმონ კანანელმა და მატათამ, რომლებმაც იქადაგეს საქართველოში, იქადაგეს სწორედ კოლხეთის მიწაზე. მათგან ორი, სიმონ კანანელი და მატათა, ასევე დაკრძალულია კოლხეთში. მატათა თანამედროვე აჭარის ტერიტორიაზე, ხოლო სიმონი თანამედროვე აფხაზეთის. ისტორიული გადმოსახედიდან ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნე იყო მნიშვნელოვანი ბრძოლის პერიოდი ყოფილი კოლხეთის სამეფოსთვის. ამ პერიოდში კოლხეთის ტერიტორიაზე დაარსდა რამდენიმე სამთავრო, მათ შორის აბაზგის, ანუ აბაზგეთისა და ლაზიკის ჩათვლით. თავდაპირველად ეს რეგიონები რომაელთა კონტროლს ექვემდებარებოდა. მოგვიანებით კი კონტროლი შერეული იყო. ზოგიერთი რაიონი დროდადრო იბერიელი მეფეების გავლენის ქვეშ ექცეოდა. ამასთან კლიმატის მნიშვნელოვანმა ცვლილებებმა, განსაკუთრებით ზღვის დონის აწევამ, დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნისთვის გამოიწვია აგრარული მიწების დაჭაობება, უნაყოფობა და შესაბამისად ეკონომიკის დაცემა კოლხეთში, რამაც საბოლოო ჯამში კოლხეთის სამეფოს დაცემაც გამოიწვია. სამაგიეროდ დაახლოებით იმავე პერიოდში დაიწყო ქართლის, ანუ იბერიის სამეფოს შექმნა და აღზევება. ქართლის კლიმატი და მიწები მისაღებიდან ნაყოფიერი იყო. შედეგად მისი ეკონომიკა აღმავლობის გზას დაადგა და ქართველურ სამყაროში დაწინაურდა კიდეც. მნიშვნელოვანია აღნიშნოს, რომ ძველი ბერძენი და რომაელი ავტორები იბერებად თავიდან მოიხსენიებდნენ კოლხებსაც. სავარაუდოა, რომ კოლხეთის ეკონომიკური კოლაფსის შემდეგ, რაც აღინიშნა სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობის მკვეთრი შემცირებით, კოლხური ტომების ნაწილი გადასახლდა დღევანდელ აღმოსავლეთ საქართველოში, სადაც მკვიდრი ქართის ტომები ცხოვრობდნენ. გადასახლებული კოლხური ტომები თანდათან ასიმილირდნენ ქართლის ტომებთან და ამ ერთიან ჯგუფს თავდაპირველად იბერიელებად მოიხსენიებდნენ. არსებობს რამდენიმე ტოპონიმური მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს თეორიას, რომ ზოგიერთი კოლხური ტომი, მაგალითად მესხები, გადამოსახლდნენ აღმოსავლეთ საქართველოში. ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია ძველი იბერიის დედაქალაქის მცხეთის სახელიც, რომელიც ლინგვისტების მტკიცებით მომდინარეობს მესხის ტომის სახელიდან, ანუ ნიშნავს მესხთას და ასე შემდეგ. ეს ენობრივი მტკიცებულებები და სხვა ისტორიულ და არქეოლოგიურ აღმოჩენებთან ერთად გვაფიქრებინებს, რომ მართლაც ადგილი ჰქონდა ხალხთა მიგრაციას სულ მცირე სამხრეთ კოლხეთიდან აღმოსავლეთ საქართველოში. პერიოდის ეკონომიკურმა სიძლიერემ იბერიელებს საშუალება მისცა გავლენა მოეხდინა კოლხეთზე და მის მემკვიდრე ლაზიკის სამეფოზე. იბერიის აღზევებაში გადამწყვეტი როლი ითამაშა აგრეთვე ამბანის შექმნამ, საქართველოს სამოციქულო ეკლესიის დაარსებამ და საყოველთაო ქრისტიანული საგანმანათლებლო სისტემების განვითარებამ. შესაბამისად, საქართველოს დასავლეთი რეგიონები, მათ შორის კოლხეთი, ჩამორჩნენ ქართლს, იბერიას და მოექცნენ მისი გავლენის ქვეშ. ამასობაში რომაელები კოლხეთზე კონტროლის შესანარჩუნებლად იყენებდნენ დაყავი და იბატონეს კლასიკურ პრინციპს. მათ ხელი შეუწყვეს კოლხეთის ერთიანი სამეფოს დაშლას ცალკეულ სამთავროებად, რათა უკეთესად ემართათ პროვინცია. თუმცა დროთა განმავლობაში დაშორიშორებულმა კოლხურმა ტომებმა დაიწყეს ერთმანეთთან დაახლოების გზების ძიება. ამ პროცესში ლიდერის როლი იკისრა ლაზთა ტომმა. ლაზებმა თანდათანობით გააფართოვეს გავლენა სხვა სამთავროებზე და გახდნენ რეგიონის დომინანტური ძალა. ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნის ბოლოს ძალაუფლების ამ კონსოლიდაციამ გამოიწვია კოლხური მიწების გაერთიანება და ლაზიკის სამეფოს დაარსება. ლაზიკის სამეფო მოიცავდა რამდენიმე მნიშვნელოვან რეგიონს. მათ შორის არის სვანეთი, დასავლეთ აბაზგეთი, აღმოსავლეთ აბაზგეთი, იგივე აფშილეთი და მისიმიანეთი. ეს რეგიონები, რომლებიც ადრე არსებობდნენ როგორც ფორმალურად დამოუკიდებელი ერთეულები რომის პროტექტორატის ქვეშ, ახლა ლაზების მეფის მართველობის ქვეშ მოექცნენ. თუმცა ძალაუფლების ეცვლა არ იყო სირთულის გარეშე.
მიუხედავად იმისა, რომ ამ რეგიონების მართველები ინიშნებოდნენ ლაზიკის მეფეების მიერ, მათი დანიშნა მაინც მოითხოვდა რომის და მოგვიანებით ბიზანტიის იმპერატორის ოფიციალურ დამტკიცებას. ეს შეთანხმება ხას უსვამდა მჭიდრო კავშირებს და მნიშვნელოვან პოლიტიკურ გავლენას, რომელსაც რომის ბიზანტიის იმპერია ინარჩუნებდა ლაზიკაზე ამ პერიოდში. ლაზიკის პირველი მეფე, რომელმაც ქვეყანა მიიყვანა ეროვნულ გაერთიანებამდე და დამოუკიდებლობის აღდგენამდე, იყო მალასა პირველი. ითვლება, რომ მეფე მალასამ დამოუკიდებლობა მოიპოვა დაახლოებით 131 წელს. მოგვიანებით მეოთხე საუკუნის დასაწყისში ლაზიკის სამეფოში ფუძნდება საქართველოს ისტორიაში პირველი ქრისტიანული ეპარქია, ბიჭვინთის საეპისკოპოსო. მისი მმართველი ეპისკოპოსის სტრატოფილე ესწრებოდა ნიკეის პირველ საეკლესიო მსოფლიო კრებას 325 წელს, რაც უდიდესი მოვლენაა ჩვენი ეკლესიის ისტორიაში. ლაზიკის პირველ ქრისტიან მეფედ ითვლება გუბას პირველი, რომელმაც ქრისტიანობა გამოაცხადა ლაზიკის სამეფოს ოფიციალურ რელიგიად მეხუთე საუკუნეში, თუმცა როგორც ჩანს, უკვე პირველი მეორე საუკუნეებიდან ქრისტიანობა საკმაოდ მყარად იდგამს ფესვებს ლაზიკაში. ამ ხრივ საინტერესოა ხობის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სოფელ მაჩხომერში არსებულ მეხუთე-მეექვსე საუკუნეების ქრისტიანული ტაძრის არქეოლოგიური გათხრებისას აღმოჩენილი მასალა. აქ ნაპოვნი ბერძნული წარწერები, სადაც დასულია ქრისტიანული ლოცვის ტექსტი და მომლოცველის მეგრული სახელი, ადასტურებს ფაქტს ლაზიკის მოსახლეობაში ქრისტიანობის მასობრივი გავრცელების შესახებ. ბერძნული ეკლესიის გავლენის ქვეშ ყოფნა კი სრულიად ბუნებრივი მოვლენა იყო ბიზანტიის მიმართ პოლიტიკური დამოკიდებულების გათვალისწინებით. ქრისტიანობის გავრცელების ყველაზე ადრეულ პერიოდში ლაზიკის სამღვდელოება ბერძნულ ეკლესიას ემორჩილებოდა, მაგრამ თანდათანობით ქართულ ეკლესიას მცხეთას მიემხრო. ამაში მას გვერდით დაუდგა პოლიტიკური კლასიც, რომელსაც სურდა ბიზანტიის მარწუხებიდან გათავისუფლება. უკვე ადრეული შუა საუკუნეებიდან ლაზიკის და შემდეგ მისი მემკვიდრე აფხაზთა სამეფოს ეკლესია მონასტრები ქართული კულტურისა და განათლების უმნიშვნელოვანეს კერებად ჩამოყალიბდნენ. ლაზიკის სამეფოს უმთავრესი ქრისტიანული ძეგლია ბიჭვინთის ტაძარი, ქართული ქრისტიანული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი უძველესი ნიმუში. ტაძარი აღადგინა საქართველოს მეფე ბაგრატ მესამემ, რომელიც მეფობდა 978-დან 1014 წლამდე, თუმცა იგი თავდაპირველად ქრისტიანობის ადრეული პერიოდი დაახლოებით მესამე-მეოთხე საუკუნით თარიღდება. ამდენად ლაზიკის სამეფო, როგორც უძველესი კოლხური მემკვიდრეობის ბატონ პატრონი, მნიშვნელოვან ადგილს იკავებს საქართველოს კულტურულ ისტორიაში. მისი ღირსშესანიშნავი დედაქალაქი ციხე-გოჯი, რომელიც ძველი ბერძნებისთვის ცნობილია როგორც არქეოპოლისი, რაც ითარგმნება როგორც ძველი ქალაქი, საქართველოს ერთ-ერთი უძველესი ქალაქია, თუმცა მისი ზუსტი ასაკი საკამათოა. ზოგიერთი თვლის, რომ არქეოპოლისი იყო არა მხოლოდ ლაზიკის, არამედ ადრინდელი კოლხური სამეფოს დედაქალაქი. სხვები კი ამტკიცებენ, რომ ის არ იგივდება ლეგენდარულ აიასთან და რომ არქეოპოლისი მოგვიანებით შეიქმნა. ასე იყო თუ ისე, არქეოპოლისი წარმოადგენდა ლაზიკის პოლიტიკურ, კულტურულ და ეკონომიკურ ცენტრს და კავკასიის რეგიონის ერთ-ერთ ჰაბს. ერთ მომდევნო გადაცემაში განვიხილავთ ლაზიკის დიდომს, რომელიც ასევე ცნობილია 20-წლიანი ომის სახელით. ასე რომ თუ მოგეწონათ დღევანდელი გადაცემა, დასვით ლაიკი და გამოიწერეთ არხი, რათა პირველებმა იხილოთ ჩვენი საინტერესო გადაცემები. დღეისათვის სულ ეს იყო. გმადლობთ, კარგად ბრძანდებოდეთ.